მოგესალმებით, ტიაჯიზე. მსახიობი ეგანი ჟარაძე დიდი ხანია რაც საცხოვრებლად სოფელ ართანში გადავიდა. მსახიობი ერთ-ერთ ინტერვიუში ამბობს, რომ ძალიან უნდოდა ჰქონოდა სახლი სოფელში, ეს ნატურა აიხდინა, თუმცა ამისთვის გრძელი და რთული გზა გაიარა. გავიკეთე ოპერაციები, საკმაოდ რთული. მადლობა ღმერთს, რომ საბოლოოდ ყველაფერი კარგად დასრულდა. მოხდა ისე, რომ საავადმყოფოდან გამომწერეს რამდენიმე დღით ადრე. და მომდის მეილი, რომ რადგან ადრე გამომწერეს, გარკვეულ თანხას მიბრუნებდნენ უკან. ჩემს ბედნიერება საზღვარი არ ქონდა. სრულიად შემთხვევით მოხვდი ალავერტში და სწორედ მაშინ მთქვი, რომ არ ვნახო ბარემ ეს სახლი. ეს სახლი რომ დავინახე, მაშინვე მივიღე ყიდვის გადაწყვეტილება. დიდი ხანია მინდა და სოფლად გადმოსვლა, აქ გადმოსვლამდე შორი და რთული გზა განვლე. დღეს აქაურობა ჩემი ყველაზე დიდი ანტიდეპრესანტია. ყველაზე მშვიდად აქ ვგრძნობ თავს, ამბობს მსახიობი. მარჯანიშვილის თეატრის მსახიობს ეკანი ჟარაძე საზოგადოება კარგად იცნობს. მას არაერთ ცნობილ ფილმსა და სპექტაკლში აქვს მონაწილეობა მიღებული. როგორც თავად ამბობს, მსახიობობა მისი ბავშვობის ოცნება არ ყოფილა და გადაწყვეტილება ბოლო კლასში მიიღო. მე მთაობას ვეკუთვნი, რომელიც ნაკლებად ფიქრობდა თუ რამდენად მომგებიანი იქნებოდა მისთვის მომავალი პროფესია. ახლანდელი ახალგაზრდები გაცილებით პრაგმატულები არიან და ისეთ პროფესიას ირჩევენ, რომელიც უფრო მომგებიანია. ეს ერთი მხრივ კარგია, მაგრამ მეორე მხრივ ცუდიცაა. ყველაფერი ბოლო კლასში გადავწყვიტე, როცა სკოლას ვამთავრებდი. მანამდე მსახიობობაზე არ მეფიქრია, სამაგიერო წლების განმავლობაში დავდიოდი მუსიკაზე, ბალეტზე და ქორეოგრაფიული სასწავლებლით დავამთავრე. ბოლოს გადავწყვიტე ისეთი პროფესია ამერჩია, სადაც მუსიკაც არის ცეკვაც და მიუხედავად იმისა, რომ მუსიკოსების ოჯახში გავიზარდე, მე მაინც მსახიობი გავხდი, ამბობს მსახიობი ეკანი ჟარაძე. გამოიწერეთ არხი, რომ არ გამოტოვოთ შემდეგი სიახლეები.